დღეს ჰამბურგის ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობის, სანქტ-პაულის ალტე ელბტუნელის, ანუ ელბეს ძველი გვირაბის შესახებ ვისაუბრებთ, რომელსაც წელს გახსნიდან 111 წელი უსრულდება. ჯერ კიდევ მე-12 საუკუნიდან, ანუ ჰანზეური კავშირის დაარსებიდან, რათა ქალაქის ინფრასტრუქტურაზე დაწოლა შეემცირებინათ, პრაქტიკულმა გერმანელებმა განსაკუთრებით დიდგაბარიტიანი სავაჭრო გემების ნავსაყუდელები ლელბეს მარჯვენა ნაპირზე გადაიტანეს. მე-19 საუკუნის ბოლოს ჰამბურგის პორტზე დატვირთვა ძალიან გაიზარდა. პორტის მოსამსახურეთა რაოდენობამ 50,000-ს მიაღწია. ხალხის ეს უზარმაზარი მასა ყოველდილით ქალაქიდან ელბეს მარჯვენა სანაპიროზე, შტაინვერდერის დოკებამდე უნდა გადაადგილებულიყო და საღამოს უკან დაბრუნებულიყო. ამისთვის კი ორი გზა არსებობდა. ერთი 15 კილომეტრიანი შემოვლითი და მეორე საბორნე. ყოველდღიურად 30 კილომეტრის გავლა თუნდაც ეკიპაჟით, დროის ფლანგვაც იყო და ფინანსებისაც, ხოლო ბორანი შტორმის ან ელბეს ყინულით დაფარვისას უბრალოდ არ მუშაობდა. ამის გამო ხშირი იყო გაფიცვები. დოკერები ქალაქის მესვეურებისგან გამოსავლის მოძებნას მოითხოვდნენ. ჰამბურგი დილემის წინაშე დადგა: ან პორტის სიცოცხლის უნარიანობის შენარჩუნება, ან ახალი ალტერნატიული გზის მშენებლობა. ხიდის იდეა თავიდანვე გამოირიცხა. იგი ძალიან მაღალი და გრძელი უნდა ყოფილიყო, რათა დიდი წყალწყვის გემების მოძრაობა არ შეეზღუდა. ამიტომ არჩევანი იმ დროისთვის უნიკალურ საინჟინრო იდეაზე, ელბეს ქვეშ გიგანტური გვირაბის მშენებლობაზე შეჩერდა. 1901 წელს ინჟინერმა ლუდვიგ ვენდემუტმა გვირაბის პროექტი წარმოადგინა. ორი შეწყვილებული გვირაბის სიგრძე 426 მეტრ-ნახევარი უნდა ყოფილიყო. სიმაღლე და სიგანე 4 მეტრი და 70 სანტიმეტრი, რაც იმ დროინდელი საცხენოსნო ეკიპაჟების გადაადგილებას არ შეუშლიდა ხელს. და პლუს ამას 2 მეტრ-ნახევრის სიგანის საფეხმავლო ტროტუარი. 1907 წელს პროექტი მრავალრიცხოვანი კომისიების გავლის შემდეგ და შესორებებით საბოლოოდ დამტკიცდა და მშენებლობაც დაიწყო. შენებლობაზე 4500 მუშა დასაქმდა. ამ რთული შენებლობის დროს ბევრი ინოვაციური მეთოდი დაინერგა. მაგალითად, გვირაბის გაყვანისას კედლებიდან წყალს რომ არ გამოეჟონა, მას ორივე მხრიდან ჰერმეტულად ხურავდნენ და ჭარბ წნევას ქმნიდნენ. წნევის აწევას კესონის დაავადება რომ არ გამოეწვია, შენებლები გვირაბიდან ამოსვლის წინ სპეციალურ ბაროკამერაში სპეციალისტების მეთვალყურეობის ქვეშ გადიოდნენ რეაბილიტაციას. მიუხედავად ამისა, შენებლობის დროს 3 მუშა მაინც დაიღუპა, ხოლო 22 დაშავდა. მათი სახელები გვირაბის კედელზე ამოტვიფრეს. საბჭოთა კავშირზე ნოსტალგიაში ჩაძირულებმა კარგად გაიხსენეთ მილიონობით გარდაცვლილი უსახელო პატიმარი, რომელიც უაზრო სოციალისტურ მშენებლობაზე დაიღუპა საბჭოთა რეჟიმის დროს. გერმანული საინჟინრო ხელოვნების შედევრი სანქტ-პაულის ელბეს გვირაბი მშენებლობის დაწყებიდან რეკორდულ 3 წელიწადსა და 6 თვეში, 1911 წელს გაიხსნა და მას შემდეგ წარმატებით ფუნქციონირებს. გვირაბის სიღრმე 23.5 მეტრია, ხოლო მასზე წყლის სიმაღლე 12 მეტრი. ელბეს მარცხენა ნაპირზე სანქტ-პაულის მხრიდან ჩრდილოეთის პორტალი, პომპეზური სპილენძის ფირფიტებით გადახურული გუმბათოვანი ტუფის შესასვლელი აშენდა. შტაინვერდერის მხარეს სამხრეთ პორტალის ლამაზი შესასვლელი მეორე მსოფლიო ომის დროს დაინგრა და იგი საკმაოდ უსახურმა შენობამ ჩაანაცვლა. ადგილის ეკონომიის მიზნით პანდუსებზე თავიდანვე ითქვა უარი და ტრანსპორტის და მგზავრების ჩასაყვან ამოსაყვანად 4 ლიფტი ჩადგეს. შუა 2 ლიფტს 10 ტონა, ხოლო 2 განაპირა ლიფტს 6 ტონა ტვირთის გადატანა შეეძლო. მოგვიანებით მათ დაემატა ცალკე 2 მცირეგაბარიტიანი 3-ტონიანი ლიფტი. ისეც მხოლოდ მგზავრებისთვის. ორიათასცხრამეტი წლიდან ლიფტებით მანქანის გადატანა შეზღუდულია და მათ ძირითადად ველოსიპედისტები და ფეხით მოსიარულეები გადაყავთ. გვირაბის ინტერიერი კერამიკული ფილებით და მაიოლიკის ტექნოლოგიით დამზადებული
ბარელიეფებითაა მოპირკეთებული და მათზე ელბეს მკვიდრი ფაუნაა გამოსახული. მას შემდეგ, რაც კონტეინერების გადამტანი გიგანტური გემების წყალში ჯდომის სიღრმე 16 მეტრს გადააჭარბა, საჭირო გახდა ელბეს გვირაბის თავზე ნიადაგის ფენის ამოხატვა და მისი შემცირება. ამას წინ უძღოდა ძველი გვირაბის მზიდი კონსტრუქციების და იზოლაციის გამაგრება რეაბილიტაციის სამუშაოები, რომლებიც ჰამბურგს 100 მილიონი ევრო დაუჭირდა. გვირაბის უსაფრთხოების ყოველწლიური მონიტორინგი და რემონტიც მუნიციპალიტეტს მრავალი მილიონი ევრო უჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ გვირაბი უფასოა და მას არც ერთი ცენტი არ შეაქვს ქალაქის ბიუჯეტში და ბევრი სხვა საშუალებაც გაჩნდა ელბეს მეორე ნაპირზე გადასასვლელად, ჰამბურგელებმა მაინც გადაწყვიტეს შეენარჩუნებინათ გერმანული ინჟინერიის ეს შედევრი. საინტერესოა, რომ ყოველწლიურად იანვრის ბოლო კვირადღეს გვირაბში მარათონი ეწყობა. მონაწილეებს ორივე გვირაბში 48-ჯერ უწევთ გარბენა და ეს მიწისქვეშა მარათონის ერთადერთი შემთხვევაა. ათას 1976 წელს ელბეს ქვეშ თავის ინჟინერულ კონსტრუქციული გადაწყვეტით მართლაც უნიკალური 3.5 კილომეტრი სიგრძის 4-სექციიანი თანამედროვე სამანქანო გვირაბი გაიყვანეს, რომელზეც საუბარი ერთ-ერთ მომავალ ვიდეოში გვექნება. ასე რომ თუ ჰამბურგში მოხვდებით, აუცილებლად ეწვიეთ ამ მართლაც უნიკალურ ნაგებობას. მასთან მისასვლელად სადგურ ლანდენსბრიუკეზე უნდა ჩამოხვიდეთ და შემდეგ ხელმარჯვნივ პორტის ისტორიული შენობის გასწვრივ 300 მეტრში ელბტუნელის შესასვლელს მიადგებით. გმადლობთ, რომ ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს და ტრადიციულად გთხოვთ, არხის ხელშეწყობის მიზნით გადააზიაროთ ვიდეო რგოლები სოციალურ ქსელებში. დაალაიკოთ იგი, დატოვოთ კომენტარი და თუ გამოწერილი არ გაქვთ ჩემი არხი, გამოიწეროთ, რათა ახალი ვიდეო რგოლები არ გამოგრჩეთ.